მისდევს საზოგადოებრივი მოწყობის აჭარის ტელევიზიის ეთერში. დღეს გაზემას გაუძღობთ ჩვენ მარი ბოლქოძე და მე ივანე ბაკურაძე. საღამშვიდობის. დღეს ორი ჰეშტეგი გვაქვს გადაცემის პირველ ნაწილში. Human Rights Watch-ის ანგარიშზე უნდა ვისაუბროთ. 10-ზე მეტი ქვეყანა მოხვდა ამ ანგარიშში, მათ შორის საქართველოს, საკმაოდ რთელი შეფასებით. რა წერია ჩვენზე? გია გვილავა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელი შემოგვიერთდება Skype-ით და მასთან ერთად მიმოვიხილოთ ანგარიშის საგულისხმო დეტალებს. გაცემის მეორე ნაწილი იქნება მუზეუმი, კერძოდ კი ვისაუბროთ მუზეუმზე, როგორც მაღალი კულტურული ღირებულების მქონე დაწესებულების მნიშვნელობასა და პერსპექტივებზე. გვაქვს თუ არა სათანადო ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა ღირებულებებს ფლობთ. ჰეშტეგი დღეიდან შემოგთავაზებთ ყოველკვირეულ რუბრიკას იარე მუზეუმში, ამ ჰეშტეგით აჭარის რეგიონში არსებულ მუზეუმებს დამთვალიერებლის თვალით უფრო ახლო და გაგაცნობთ. ასევე თამაჯორბენაძეზე უნდა მოგიყვეთ, რომელიც ხულოში სწავლობს, მიუხედავად იმისა, რომ მას და მის თანატოლებს დიდი სურვილი აქვს სკოლაში სწავლის პარალელურად რეგიონის ისტორიას უკეთ გაეცნონ მუზეუმების საშუალებით, ამას ვერ ახერხებენ. გარდა მუზეუმებისა, რეგიონში ახალგაზრდების ცხოვრების გამრავალფეროვნების კუთხით ბევრი საჭიროება, ამ საჭიროებზე ის უფრო ვრცლად გვესაუბრება ალბათ Skype-ის საშუალებით. რეგიონის ტურისტული პოტენციალის შესახებ კულტურული მიმართულებით გიდი მაიკო ფაღავა ისაუბრებს ჩვენთან სტუდიაში, მას ყოველდღიური შეხება აქვს უცხოელ ვიზიტორებთან და უფრო მეც გვესაუბრება თუ როგორ აღიქვამს უცხო თვალი იმას, რასაც საქართველოს ტურისტული თვალსაზრისით თავაზობს ყველა აქ ჩამოსულ სტუმარს. აქვე შეგახსენებთ იმასაც, რომ ჩვენ Facebook Live-შიც ვართ, შეგიძლიათ მოგწეროთ თქვენი მოსაზრებები გაცემაში გავრცელებულ ჰეშტეგებთან დაკავშირებით და ასევე იმ თემების შესახებ, რაც თქვენ ძალიან გაინტერესებს. და მაშასე დავიწყოთ მარი. პირველი ჰეშტეგით: შრომითი უფლებები, ნარკოპოლიტიკა, სექსუალური ორიენტაცია, გენდერული იდენტობა, მედიის თავისუფლება, სამართალდამცველთა დაუსჯელობა. ფაქტობრივად ყველა სფერო, სადაც 2019 წელს ყველაზე მნიშვნელოვანი ამბები მოხდა Human Rights Watch-ის ანგარიშით. საერთაშორისო ორგანიზაციამ ადამიანის უფლებრივი მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია 10-ზე მეტ ქვეყანაში მოიკვლია, მათ შორის საქართველოშიც. და რა ამბები გამოარჩია გავლენიანმა ორგანიზაციამ, რა მინიშნებები მოგცა, მათ გია გვალიასთან უნდა ვისაუბროთ, რომელიც საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელია. ბატონო გია პირდაპირ ეთერში Skype-ის საშუალებით გვერდება. საღამშვიდობისა, ბატონო გია, მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი და ვსაუბრობთ სწორედ ამ საკითხის შესახებ. მოდი დავიწყოთ საუბარი იმით, რომ ანგარიში ნათქვა მე, რომ ადგილობრივი საერთაშორისო ორგანიზაციების დასკვნებზე არის ნაწილობრივ ეს ანგარიში მომზადებული და საინტერესოა, რა იყო ის ძირითადი თემები, რაზეც იყო საუბარი და თქვენ ამ თემების სიმწვავიდან გამომდინარე, აქტუალურობიდან გამომდინარე, რომელს გამოარჩევდით, რომელი იყო ყველაზე მეტად რეზონანსული 2019 წელს ჩვენ სახელმწიფოში? Yeah, საღამშვიდობის. მთავარი საკითხები, რომელიც რასაც ჩვენი ორგანიზაცია ფარავს და რაზეც ჩვენ ყველაზე მეტ დროს ხარჯავდით გასული წლების განმავლობაში, ეს იყო ზოგადად ქვეყნის კანონის უზენაესობის საკითხები, საარჩევნო სისტემა და მარტივად რომ ვთქვა, დემოკრატიის პრობლემები ამ ქვეყანაში. მთავარი საკითხები ზუსტად ეს იყო, პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი ეს იყო დემოკრატიის კუთხით არსებული გამოწვევები და ხარვეზები, რომელიც პირდაპირ უკავშირდება საარჩევნო კანონმდებლობას და ამ პროპორციული სისტემაზე უარის თქმის საკითხს. ეს იყო მნიშვნელოვანი უკან დახევა და ბუნებრივია ეს საკითხი ყველაზე მტკივნეული იყო ამ ქვეყნისთვის და ზუსტადაც ამ საკითხმა დაიკავა მთავარი ადგილი ამ განცხადებაშიც, ამ კვლევაშიც. და რაც შეეხება ადამიანის უფლებებთან უფრო ახლოს უშუალოდ ყოფ მექანიზმებს და ინსტრუმენტებს, ნუ აქ გამოსარჩევია პოლიციის ანგარიშის ვალდებულება და ის პრობლემები, რომელიც ამ სისტემას უკვე ძალიან დიდი ხანია აქვს. ეს არის დაუსჯელობა სამართალდამღვევი პოლიციელების, ის მექანიზმები, რომელიც შეიქმნა სამწუხაროდ არა არის საკმარისი იმისთვის, რომ ეს წვავე პრობლემები მოგვარდეს, და გარდა ამისა მედია გარემო, რომელზეც ჩვენი ორგანიზაცია ასევე მუშაობს და იქ არსებული პრობლემები. ძალიან ბევრი, ფაქტიკურად ყველა საკითხი, რომელსაც ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციები მუშაობენ, ასახულია ამ ანგარიში და ხაზი გასმულია იმ პრობლემატიკაზე, რომელიც გამომდინარეობს ჩვენი კვლევებიდან და ჩვენი დაკვირვებებიდან. თუმცა აქ ასევე ისეთი საკითხი ია შესული, რომელიც არამარტო ადგილობრივი, არამედ საერთაშორისო პარტნიორების შეშფოთების საგანიც გახდა. ამიტომ გია, სანამ ესე დეტალურად ჩავშლიდეთ აი ამ საკითხებს, რამდენიმე მიმართულება იყო ძალიან საინტერესო, რომელსაც დაეთმო საკმაოდ ბევრი ადგილი. უნდა კითხოთ ესეთი რაღაც, აი როგორც წესი აი ამ ანგარიში არის ფაქტობრივი მოცემულობები და არ არის შეფასებითი ნაწილი. მაგრამ აი ამ ფაქტობრივ მოცემულობებს როგორც წესი ოპოზიცია და პოზიცია აღიქვავს საკუთარი ინტერპრეტაციის მიხედვით. აი ამ შემთხვევაში თქვენ როგორ ფიქრობთ, პოლიტიკურ სპექტრს ამჯერად რამდენად ადეკვატური რეაქცია ჰქონდა აი ამ ანგარიშზე, რაც Human Rights Watch-მა გამოაქვეყნა?
ვიცით რა ეს ტრადიციული რეაქციებია ხოლმე, ბუნებრივია რომ პოლიტიკური ჯგუფები სათავისოდ ცდილობენ გამოყენებას ამ საკითხის და გარდა ამისა გამოყენების გარდა ყოველთვის ესეა რომ ხელისუფლება ცდილობს გამოძვრეს ამ სიტუაციიდან და ოპოზიცია ამას იყენებს პოლიტიკური დარტყმების გასახორცებლად. ეს ნორმალური პროცესია, მაგრამ რაც პრობლემურია ამ ქვეყანაში ზუსტად ის საკითხებია რომელიც აღნიშნულია ამ ანგარიში. კი, გეთანხმებით, იქ შეფასებები არ არის, მაგრამ ის საკითხები რაც ჩამოთვლილია და ის შემთხვევები, კონკრეტული შემთხვევები რომელიც ასახულია ამ ანგარიში უკვე პრობლემაზე მიუთითებს, იმიტომ რომ Human Rights Watch არის ორგანიზაცია რომელიც უფლებების მდგომარეობას აკვირდება სხვადასხვა ქვეყანაში და რაც არის პრობლემა იმაზე საუბრობს. მათი ფუნქციაც ეს არის. შესაბამისად ამ შემთხვევაში ბატონო გია შეფასებები, იმიტომ რომ ის ადამიანები, ვისაც არ მიუწვდება ხელი, მაგალითად აი ამ ტექსტის წაკითხვაზე, ან არ იცის ინგლისური ან ქართული ტექსტი ვერიპოვა და დაუშვათ ამბობ ხომ? აი ეს შეფასებები, რომელსაც აკეთებს პოზიცია და ოპოზიცია, ხშირ შემთხვევაში შეიძლება იყოს დამაბნეველი და ეს ყველაფერი მიზანმიმართულად ხდება. ან რამდენად ადეკვატურია თქო ეს შეფასებები ამ შემთხვევაში და მათ აქ თუ არა უფლება რომ ესე ისაუბრონ ინტერპრეტირებულად ამ ანგარიშის შესახებ? მესმის თქვენი კითხვა, უბრალოდ მათ უფლება აქვს თუ არა, ანუ ვერავინ ვერ აუგზავნოს პოლიტიკურ მოთამაშეებს რაღაც საკითხების სათავისოდ გამოყენებას, აქ უბრალოდ მარტივი ამბავია მოსახლეობა რომელიც ინდისიერებაზე არის დამოკიდებული. რა თქმა უნდა, ერთ პირველად ეს არის, პირველ რიგში ეს არის მათი კეთილს ინდისიერება, მაგრამ საქართველოში კი არა, განვითარებულ ქვეყანაში უმაღლესი დონის კეთილს ინდისიერებას ვერ იღებს ხოლმე საზოგადოება, ამიტომ აქ უბრალოდ საზოგადოებამ თავად უნდა გადაწყვიტოს რომელ მხარეს ენდობა და რა საკითხებში რამდენად მიყვება ხელისუფლებას თუ ოპოზიციას. ჩვენ შეგვიძლია ჩვენი პოზიცია წარმოუდგინოთ საზოგადოებას და ის საკითხები ჩვენ როგორც ხედავთ, ისე წარმოგიდგინოთ. ანუ ამ შემთხვევაში მე რა მინდოდ ხო, მე ცალსახად ხედავ უამრავ პრობლემას, რომელიც ამ ანგარიშია შესული და ეს ანგარიში ხელისუფლების ქებისთვის არ დაწერილა, იმიტომ რომ არასდროს და არსად ესე არ იწერება ეს ანგარიში. დიახ, ბატონო გია, აუცილებლად თქვენ ახსენეთ ერთ-ერთი საკითხი, რა ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანების უფლებების და თუ საზოგადოება, რადგან ყველაზე მეტად მაღალი მგზნობელობით გამოირჩევა ამ ანგარიში, იყო შემდეგი მოცემულობები შესული, ბუნებრივია 20 ივნისის ღამე, 20-21 ივნისი გავრილოვის ღამე ჩერაცხული, სადაც იყობა ადამიანის უფლებების დარღვევის ძალიან ბევრი ფაქტი გამოვლენილი. ასევე ანგარიში ეწერა ისიც, რომ პოლიციელების და ძალოვანი სტრუქტურების მხრიდან ასევე ძალოუფლების გადამეტების საკითხიც იყო და რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, ეს იყო თქვა პენიტენციურ დაწესებულებებში და მსგავს საკითხებში ასევე არაშესაბამისი არადამიანური მოპყრობის კუთხით, რომელიც გადაეგზავნა სახალხო დამცველს. სახალხო დამცველმა შემდეგ შუამდგომლობით მიმართა პროკურატურას, თუმცა ბოლომდე საქმეები თქვა არ მისულა, არ აღძრულა. აი ამ საკითხთან დაკავშირებით ეს აი ამ მიმართულებით ასაჩვენებს საზოგადოებას ეს ანგარიში რამდენად არის ჩვენთან ადამიანის უფლებების მოწოდების სიმაღლეზე, რამდენად იცავს სახელმწიფო მას და თქვათ რა რეაქციები ექნება ამას, მოგეხსენებათ 2020 წელი უკვე არის არჩევნების წელი და ამას საარჩევნო რა გავლენები ექნება, ბუნებრივია რა გავლენების მომხდენი იქნება ეს ანგარიში? აი ამ მიმართულებით. ეხა აი დიდი მადლობა, იმიტომ რომ ძალიან სწორი აქცენტი იყო ახლა გაკეთებული. რაც შეეხება აი ამ სახალხო დამცველისთვის მიმართვას და ადამიანის უფლებათა მდგომარეობას პოლიციის ნაწილში, აქ პრობლემები ჩვენ საკმაოდ გამოკვეთილია უკვე ანგარიშ ვალდებულებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ის პოლიციები, რომლებიც ჩადიან დანაშაულს და ის სამართალ დამცველები, რომლებიც ჩადიან დანაშაულს, მათ მიმართ არ არის შესაბამის სათანადო მექანიზმები, რომ სრულყოფილად მოხდეს და სამართლიანად კანონის მიხედვით ბოლომდე მოხდეს მათი პასუხისგებაში მიცემა. 159 განცხადებაზე იყო ამ ანგარიშის საუბარი, რომელიც შევიდა სახალხო დამცველთან და სახალხო დამცველმა ბევრ შემთხვევაში მიმართა შესაბამის უწყებებს, მაგრამ შედეგი არ დამდგარა. ეს კლასიკური მაგალითია იმის, რომ სისტემას აქვს სერიოზული ხარვეზები, სისტემა რომელიც საკუთარი თავის კონტროლზე უნდა მუშაობდეს ან სამართალ დამცველი უწყებების კონტროლზე უნდა მუშაობდეს, ფაქტიურად მოშლილი ამ ქვეყანაში, ვერ ვიტყვი რომ საერთოდ არ არსებობს, მაგრამ ეფექტიანი ნამდვილად არ არის. ბატონო, აი ინსპექტორის აპარატზეც იყო, მაგ სახელმწიფო ინსპექტორის აპარატზეც იყო საუბარი, რომელიც ასე მნიშვნელოვანი რგოლია, სწორედ ხო? აი ამ უწყებებში მომუშავე ადამიანებისთვის და ბუნებრივია ორჯერ გადაიდო შექმნა რაღაც ეკონომიკური, ვთქვათ, რაღაც ხარჯებთან დაკავშირებით იყო. აი ეს რაზე მიუთითებს, ვთქვათ, ხელისუფლების ყველაცაც ვერ იქნებოდა ხო რაღაც პერიოდი? კი, აბსოლუტურად შეგნებულად ხდებოდა პრობლემების შექმნა და საბოლოოდ მაინც ვერ მივიღეთ ისეთ ინსპექტორი, რომელიც ამ ქვეყანას და იმ კონტექსტს, რომელიც ამ ქვეყანაში გვაქვს, ჭირდება, იმიტომ რომ დღეს ინსპექტორი მოქმედებს
ძალიან ვიწრო კომპეტენციის ფარგლებში და ახაც პროკურატურას, რომელიც ინსპექტორმა უნდა შეამოწმოს, აქ ძალიან დიდი გავლენა ინსპექტორზე. აი ბოლო შემთხვევაში გაგახსენებთ, როცა სპეცნაზელის გამო გარდაიცვალა ადამიანი, ახლა რაც გახმაურებული საკითხია და გამოძიება რაზეც მიმდინარეობს, აქ ინსპექტორი ვერ ერთვება, იმიტომ რომ ის მუხლი, რომელთაც გამოძიება დაწყებული, არ შედის ინსპექტორის კომპეტენციაში. ესეც აი იმ პრობლემის გამოძახილია, რაც უკავშირდება ისე და ისო პოლიტიკურ ნებას და ინსპექტორის ვიწრო მანდატს, რომელიც შეგნებულად არის გაკეთებული, რომ მას არ ქონდეს ძალიან დიდი ძალაუფლება საგამოძიებო ორგანოებზე, განსაკუთრებით პროკურატურაზე. ზუსტად ამას ნიშნავს, ამაზე საუბრობდი წეღა, როცა მექანიზმების არსებობს ლაპარაკობდი და ამ ანგარიშიც ეს აქცენტები სპეციალურად ამიტომ არის გაკეთებული, რომ ის მექანიზმები, რომელიც თვითონ შეიქმნა, არ არის საკმარისი და პრობლემები მაინც რჩება. კონკრეტული სტატისტიკა გვაქვს ძალიან სამწუხარო, მაღალი რაოდენობა მიმართვიანობის სხვადასხვა უწყებაში და სახალხო დამცველთანაც ეს გარკვეულ ტენდენციაზე და სისტემურ ხარვეზე მიუთითებს. საარჩევნო საკითხზე მითხარით თქვენ და ესეც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ნამდვილად, იმიტომ რომ როდესაც ასეთ დამოკიდებულება არსებობს სამართალ დამცავ უწყებების მიმართ, ეს გარკვეული მესიჯი ამოწყებისთვის, რომ დარგოების მიუხედავად არ მოხდება პასუხის მოთხოვა და ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ადამიანები, რომლებიც მუშაობენ ძალოვან უწყებებში, ლოიალურები არიან არსებული ხელმძღვანელობის მიმართ და შესაბამისად ესეთ ადამიანებს თხოვენ ხოლმე ისეთი საკითხებით დაკავებას, რაც მათი საქმე არ არის და რაც უარეს შემთხვევაში კანონს ეწინააღმდეგება და გამოყენებულია პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ. იმიტომ რომ თუ სისტემა მოშლილია და არ გაქვს ანგარიშვალდებულება, ძალიან მარტივია ასეთი სისტემის პოლიტიკური მიზნებისთვის გამოყენება, რაც ამ ქვეყანაში ყოველ არჩევნებზე დასტურდება. ბატონ გია, დღეს რომან გოცირიძემ თქვა უმცირესობის ერთ-ერთმა ლიდერმა, რომ დემოკრატიისა და ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით ქართული ოცნების საქმიანობა დამარხულიაო, ისეთი ანგარიში გამოაქვეყნა Human Rights Watch-მაო საქართველოს ნაწილშიო და თქვენ როგორ ფიქრობთ, აი უფრო კონკრეტულად რო გითხრათ, აი ოქტომბერში არის არჩევნები, მაგრამ ოქტომბრამდე პრინციპში აღარ გამოქვეყნდება სხვა ანგარიში Human Rights Watch-ის მიერ, იმიტომ რომ ყოველწლიურად ქვეყნდება, ეს ექნება თუ არა რაიმე გავლენა ამ პროცესზე, წინა საარჩევნო პროცესში მithumetes. როგორ ფიქრობთ თქვენ? ო, პოლიტიკოსები საინტერესო ხალხია. წინა ხელისუფლების დროსაც არაკლებდა Human Rights Watch-ი წვავე ანგარიშების გამოქვეყნებას და მაშინ რო თავის დროზე ყველას ესწავლა და მაგალითები გამოეტანა, დასკვნები გამოეტანა იმ პრობლემებიდან, რაზეც ეს საერთაშორისო ორგანიზაცია, რა მარტო Human Rights Watch-ის ხვებით და ჩვენც ადგილზე საუბრობდით, გაცილებით უკეთეს ქვეყანა გვექნებოდა, მაგრამ სამწუხაროდ პრობლემა ის არის, რომ თქვენ ამით დაიწყეთ, რომ არ არის ადეკვატურად აღქმული არც ერთ ხელისუფლების მიერ ის მესიჯები, რომელიც მოდის პარტნიორებისგან და საერთაშორისო ორგანიზაციებისგან, გაკვეთილები არ არის ნასწავლი და დასკვნები არ არის გამოტანილი, ამიტომ მე ვერ ვიტყვი, რომ ამ ანგარიშით დღევანდელი ხელისუფლება, ისე როგორც წინა ხელისუფლებამ რაღაც მნიშვნელოვან დასკვნებს გამოიტანს, სამწუხარო ფაქტი ის არის, რომ დღეს პოლიტიკური ნება არ არის იმის, რომ სამართალდამცავი უწყებები გახდნენ პოლიტიკურად ნეიტრალურები, დამოუკიდებლები და გავიდნენ გავლენის სფეროებიდან. ეს გამოიწვევდა მათ ავტომატურ გაჯანსაღებას და იმ პროცესს, რომელიც იმედი მაქვს, რომ შეუქცევადი იქნება, თუ ეს უწყებები გახდება დამოუკიდებელი. სამწუხაროდ, ისევე როგორც სამართალდამცავი ორგანოები, ისევე როგორც სასამართლო და ყველა მნიშვნელოვანი უწყება ამ ქვეყანაში არის და იყო ძიმედ პოლიტიზირებული, რაც უშლის ხელს ამ უწყებების განვითარებას. ამიტომ გვაქვს ეს პრობლემები, თორემ თავისთავად ფაქტი პრობლემა კი არ არის. პრობლემა ის არის, რომ ამ ფაქტის პრევენციის და ამ ფაქტიდან დასკვნების გამოტანის სისტემა არ არსებობს. დიახ, ბატონო გია, ბოლოს შეკითხვით. დიახ, ბოლოს შეკითხვით გადმოვალთ. თქვენთან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილიაც თქვენ გადაცემის დასაწყისში თქვით, ეს იყო მედიის მდგომარეობა ჩვენს ქვეყანაში. ამ ანგარიში ნახსენები იყო რუსთავიორის საქმე, გვარმიას ნაწილის გარდა ამისა ტევე-პირველის საქმეც იყო ნახსენები და ასე მედია პოლარიზებაზეც იყო საუბარი. ეს ანგარიში მედიის როლზე რას გვეუბნება? ჩვენ ყველამ ვიცით, რომ სახელმწიფოს დემოკრატიზაციის პროცესში დამოუკიდებელ მედიას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და დიდი ფუნქცია და როლი აკისრია. რა ვითარება გვაქვს დღეს რაც გვეუბნება ფაქტებით ეს ანგარიში და რამდენად საყურადღებოა ეს ხელისუფლებისთვის, რომ მედიის ნაწილში მედიამ საკუთარი მოვალეობა თითოეულმა ჟურნალისტმა შეასრულოს, ისე რომ თქვა რაღაც ნეხის ქვეშ არ იყვნენ და ჟურნალისტურ საქმიანობას ხელი თქვა არ შეეშალოს, განხორციელებას გულისხმობ, რა თქმა უნდა, რაც არაერთი ფაქტი გვინახავს 2019 წელს. კი ბატონო, გეთანხმებით, მედია არის უმნიშვნელოვანესი ინსტიტუტი, ერთ-ერთი ძირითადი საყრდენი დემოკრატიის და ამ კუთხით ჩვენ მედია პლურალიზმი ამ ქვეყანაში ამ ეტაპზე გვაქვს ნამდვილად, მაგრამ გარდა ამისა გვაქვს სერიოზული
ტენდენცია, როდესაც ხელისუფლება მიმართულ მომართულია ძალიან მწვავედ კონკრეტული მედია ორგანიზაციების წინააღმდეგ და ეს მედია პლურალიზმი არ არის ამ ქვეყანაში რაღაცა აპრიორი ყარად დადგენილი მოცემულობა, იმიტომ რომ ნებისმიერ დროს ძალიან ყიფია ეს პლურალიზმი, იმიტომ რომ შეიძლება ნებისმიერ დროს შეიცვალოს, ვიცით ხელისუფლების დამოკიდებულება კრიტიკულად განწყობილი მედიების მიმართ, ვიცით რამდენიმე სისხლის სამართლის საქმე, რომელიც მიმდინარეობს მედია დირექტორების და პატრონების მესაკუთრეების წინააღმდეგ, ნიკა გვარამი ახსენეთ თქვენ და გარდა ამისა სხვა ადამიანების წინააღმდეგ, ჟურნალისტების წინააღმდეგ, ეს არ არის შემთხვევით და ეს არ არის ბუნებრივია დამთხევა. ამას იმასაც დავამატებთ, რომ არსებობს სახელმწიფოს განსხვავებული დამოკიდებულება მანდამი ლოიალური მედიებისადმი და ისეთი მედიებისადმი, რომელიც კრიტიკულები არიან, აქ უკვე ჩანს ტენდენცია და რას სურვილები ამოძრავებს სახელმწიფოს. იმის თქმა მინდა, რომ მედია, დამოუკიდებელი მედია, ოპოზიციური მედია ამ ქვეყანაში არის მაღალი რისკების ქვეშ და ეს არ არის რაღაც სახელმწიფოს ნება, რომ მედია ხელშეუხებელი იყოს ამ ქვეყანაში. ნებისმიერ დროს შეიძლება ეს სიტუაცია შეიცვალოს და ეს წელი განსაკუთრებით მძიმე იქნება ამ მიმართულებით და ვინაიდან ხელისუფლება მაგალითად სასამართლო შემთხვევაში წითელი ხაზების ძალიან ნათლად გადაკვეთა და რასაც არ ველოდი ისეთ რაღაცებიც კი გააკეთა, არავინ იცის მედიასთან მიმართებაში რა ქმედებებს განახორციელებს ხელისუფლება. ამიტომ ფრთხილად და ძალიან ყურადღებით ვაკვირდებით ამ პროცესს. ბატონგე, ბოლოს ძალიან მოკლედ მინდა კითხოთ, აი საუბრობთ ახლა რომ რაღაცა პოლიტიკური სპექტრის წარმომადგენლები, აი პოლიტიკოსები რაღაც თავისებური ინტერპრეტაციით აფასებენ როგორც წესი ამ ანგარიშებს და ისე საუბრობენ როგორც მათ საქმეს აწყობს, ესე ბრყალში რა ვთქვა, ხომ? აი მაშინ ამ შემთხვევაში აქ თუ არა ამ ანგარიშს რამე ვალდებულების კომპონენტი, რომ აუცილებლად გასათვალისწინებელი იყოს დღეს უმრავლესობის განცხადებებით მოვისმინეთ, რომლებიც ამბობენ, რომ NGO-ებმა, რომლებიც საქართველოში არიან, არასწორი ინფორმაცია მიაწოდეს და შეცდომაში შეიყვანეს და ეს ორგანიზაციები უფრო პასუხისმგებლობით უნდა მოეკიდონ Human Rights Watch-ზე არის საუბარი, ანგარიშის შედგენისას. რას ნიშნავს ეს? ისინი არიმჩნევენ ამ შენიშნებს და არაპირებენ ამ შენიშნების გათვალისწინებას, თუ რას უნდა ველოდოთ თქვენი შეფასებით? რა, ეს უკვე არის იმის ბრალი, რომ თავის გამართლების საშუალებები არის ამოწურული ფაქტიურად და ხელისუფლება ცდილობს უკვე რომ ყოველთვის ეს ტაქტიკა ქონდა, მაგრამ ახლა უფრო მწვავედ რომ სხვას გადააბრალოს ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციებს, ყველაზე მარტივია ჩვენი ლანძღვა და ბუნებრივი ამას რამდენი ხანი აკეთებენ, მაგრამ ძალიან ცუდი სიგნალებია ის, რომ ჩვენ მთავარ პარტნიორებს, ამ ქვეყნის სტრატეგიულ პარტნიორებს საც უკვე გარკვეულწილად ცუდად მოიხსენიებენ, შენიშნებს აძლევენ და ლანძღავენ ხოლმე. აღარ დარჩა საერთაშორისო ავტორიტეტული ორგანიზაცია, რომელიც დემოკრატიის საკითხებზე დადებით დასკვნებდებდეს ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ რეალურად არსებობს პრობლემები და არსებობს გარკვეული ნაბიჯები, რომელიც ცალსახად მიანიშნებს, რომ უკან მივდივართ რაღაც საკითხებში. აქედან გამომდინარე, ესეთი დამოკიდებულება რამდენად აწყობს პოლიტიკურად წარმოქმნილ ხელისუფლებას, ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ძალიან არასწორი მგონია. ადრე თუ გვიან ისეთი პატარა ქვეყნისთვის, როგორც საქართველოა, ყველა სჭირდება საერთაშორისო მყარი ინსტიტუტების მხარდაჭერას, პარტნიორების მხარდაჭერა, მარტო ხელისუფლებას კი არა, ქვეყანას სჭირდება ზოგადად და ასეთი ტიპის პოლიტიკა ჩვენს როლს საზღვარგარეთ და მნიშვნელობას ძალიან აკრინებს. უბრალოდ ვემსგავსებით ზოგიერთ ჩვენ მეზობელ ქვეყანას, რომელიც აბსოლუტურად უინტერესოა უცხოელი პარტნიორებისთვის. ჩვენი მთავარი მადლობა ბატონიკი. იყო დემოკრატიული პროცესები, მაგრამ სამწუხაროდ არათ ვერ ვართ. დიდი მადლობა მაყურებელს შევახსენებთ. გია გვილავა, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელი საუბრობდა ჩვენი გადაცემის ეთერში. მიმოვიხილეთ Human Rights Watch-ის 2020 წლის ანგარიში, სადაც 100 ქვეყანას შორის საქართველოსაც ჰქონდა დათმობილი 5 გვერდი. მნიშვნელოვანი წარმატებას უსურვებთ ბატონ გიას. უნდა დავიწერთ ახლა მომდევნო ჰეშტეგი. კი, შემდეგ ჰეშტეგზე უნდა დავიწერთ. შენ გიწვევ ივანე, შენი თემა. კი, შემდეგ ჰეშტეგი ალბათ შენთვის, შენთვის და ვინც ახლა გიყურებს თქვენ. კი, ნამდვილად კულტურის პოლიტიკას შეეხება იმ საკითხს, ნუ მარტივად რომ ვთქვა, მუზეუმების მნიშვნელობის და აი ამ სივრცის კულტურული მნიშვნელობის შესახებ ვისაუბრებთ, როგორც ეს არის კულტურული ღირებულება, რომელსაც ბევრი ჩვენგან შეიძლება ვერ ვამჩნევდეთ ან შესაბამის ყურადღებას ვერ ვუთმობდეთ. ან არც ვიცოდეთ რა გვაქვს. კი, ნამდვილად. და სხვათაშორისა ძალიან ბევრი მხარე არსებობს. აქ არის, როდესაც ჩამოდიან ჩვენთან ტურისტები, პირველი ესე თქვა ადგილი, სადაც კი მიდიან უცხოელები, ყოველთვის არის ეს მუზეუმები, რადგან მუზეუმები თავისთავში ინახავენ ქვეყნის, რეგიონის ისტორიას და მართლა ძალიან საინტერესოა. ხოლო მეორე ნაწილი არის მაგალითად ადგილობრივები, რომლებსაც თქვა რაღაცა მიზეზების გამო ვერ ახერხებენ აქ მისვლას. მე მაგალითად მახსოვს სკოლის პერიოდი, როდესაც თქვა დავდიოდით ხოლმე სკოლიდან ერთად მუზეუმებში კლასები და ჩემთვის ძალიან გასართობი, ძალიან კარგი იყო. არის შენთან როგორ იყო, მაგრამ მე რაიონის სკოლა დავამთავრე და
ფუფუნება არ გქონდა, რომ ეს ექსპედიციებში, ექსკურსიებზე და ასე შემდეგ. კი, ბევრი კომპონენტი შემოდის, მაგრამ მათ შორის ახლა ჩვენი შემდეგ სტუმარი თამაზ ჯორბენაძე იქნება, რომელიც არის ხულოდან მოსწავლე და სწორედ ის გვეტყვის, რომ მისთვის, მისი თანატოლებისთვის რა წარმოადგენს სწორედ ის, რომ რეგიონის შესახებ, პირობითად ისტორიის გაკვეთილს, როდესაც რაღაცას გაიცნობიერ მასალას, ეს ყველაფერი როგორი ნახონ შემდეგ თქვათ მუზეუმში უფრო კარგად, ამისთვის მათ ძალიან ბევრი პრობლემა იქნება. შეიძლება იყოს, მაგრამ მანძილის პრობლემა იყოს, ფინანსების პრობლემა და სხვა რიგი საკითხები. დირექციას ყოველთვის აქვს რაღაც არგუმენტი, რაღაც უსაფრთხოების თემა წამოიწეს ხოლმე წი, როცა ბავშვებს მოუნდებათ, რომ წავიდნენ სადღაც ექსკურსიაზე ან მუზეუმებში და ნახონ და ათვალიერონ. არგუმენტები აქვს, თუმცა მოდი თამას ვკითხოთ ახლა, რომელიც არის ხაზზე. რატომ ახერხებენ თუ არა და თუ ვერ ახერხებენ, რატო ვერ ახერხებენ? თამას საღამშვიდობისა, თამას ჯორბენაძე გვერდება ხულოდან პირდაპირ ეთერში. მოსწავლე, როგორ გესმით ჩვენი? გამარჯობა, მოგესალმებით. თამას, ჯერ პირველ რიგში გვითხარით, საიდან გვიკავშირდებით, რომელი მოსწავლე ხართ, როგორც ვიცით, რომელი სოფლის საჯარო სკოლაში სწავლობთ? ანუ საიდან გვიკავშირდებით ახლა? ხულოს რაიონის სოფელი კედლების საჯარო სკოლის მოსწავლე ვარ და ვცხოვრობ ხულოში, კედლებში. ძალიან კარგი. თამაშ, ჩვენ გვაინტერესებს სწორედ ვისაუბროთ სკოლის შესახებ. სკოლა რამდენად არის შემეცნებითი კუთხით განვითარებული და საინტერესოა, გაქვს თუ არა შესაძლებლობა, რომ სხვადასხვა საგანმანათლებლო ღონისძიებაში მიიღო მონაწილეობა? აი, მაგალითად, თუნდაც დღევანდელი საკითხი მუზეუმებია, თუ გაქვთ იმ შესაძლებლობა, რომ ინტერესში შემთხვევაში, აი მარტივად ვთქვათ, ისტორიაში გაიარეთ, მაგალითად ვამბობ პალეოლითის ან ნეოლითის ხანის შესახებ და გაგიჩნდათ სურვილი, რომ აი ამ თემის გაღმავის მიხედვით თქვა წასულიყავით მუზეუმში, აი ამის შესაძლებლობა თუ გეძლევათ, ან თუ გაქვთ იმის საშუალება, რომ ვინმე ამოვიდეს ადამიანი, თქვა ან მუზეუმის წარმომადგენელი, ან ხელნებაცოდნე, ან ისტორიის მცოდნე, რომელიც უფრო მეც მოგაწვით, აი მსგავს საკითხების შესახებ ინფორმაციას. ამირან კახიძე ყავს ბოლბოლო ცოცხალი მემატიანე არქეოლოგიის. გისმენთ თამას, რა ხდება თქვენთან? კი, როგორც სურვილი გვაქვს, პირველ რიგში მოგესალმებით, გილოცავთ ახალ წელს. მადლობა თქვენთვისაც. სურვილი გვაქვს, რა თქმა უნდა, რომ მივიღოთ და გავიდეთ გასვლებზე მუზეუმებში სანახავა და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ ჯერჯერობით მხოლოდ ვახერხებ რაიონში და რაიონ მხოლოდ რაიონში ვახერხებ ამის გაკეთებას და მუზეუმების მონახულებას. ინტერესიც გვაქვს და სკოლაში განვლილი მასალის საფუძველზეც ხშირად გაგვიკეთებია სხვადასხვა მუზეუმებში გასვლა, მაგრამ ძალიან ძნელდება და ძნელი გასაკეთებელია რაიონის გარეთ მუზეუმებში სხვადასხვა. რატომ თამაზ, რა პრობლემები იქნება ამ შემთხვევაში? აი ეს გვაინტერესებს სწორედ, ანუ დირექციის მხრიდან არის ეს პრობლემა, თუ რატომ ვერ ხერხდება, რომ სხვა საინტერესო ადგილებიც ნახოთ, რაც უნდა იყოს რაღაც საგანმანათლებლო სისტემის ნაწილიც პრინციპში? კი, მართალია, ჩვენ რაიონის მუზეუმებს ვათვალიერებთ, ესეც კარგია, მაგრამ რაც უფრო ფართო და ფართო მასშტაბი იქნება, ის უფრო გაგვიხარდება და უფრო კარგია, მაგრამ ჩვენ ინოვერ ვახერხებთ სხვაგან იმას, რომ სხვა იმის დათვალიერებას, რადგან პირველ რიგში ამ ბოლო დროს მომხდარი სხვადასხვა ავტოკატასტროფების შედეგად დაღუპული ბავშვების გამო სკოლის დირექცია თავს იკავებს ჩვენი ექსკურსიაზე გაშვების და ექსკურსიაზე გაშვების ექსკურსიაზე ვერ გვიშებს თავს იკავებს. ერთ-ერთი მიზეზი ეს არის. ჩვენგან დიდი მოტივაცია არის წავიდეთ და დავათვალიეროთ სხვადასხვა ისინი, მაგრამ ვერ ვახერხებ. თამას, საინტერესო, დიახ, აი კონკრეტულად მუზეუმის შესახებ რას ფიქრობ, რა გიზიდავთ თქვენ აი ამ საკითხში, თქვენი თანატოლები რას ფიქრობენ და აჭარაში რეგიონში თუნდაც რომელ მუზეუმში ყოფილიყავთ, რა ყოფილა თქვენთვის საინტერესო ამ მუზეუმში, აი ამის შესახებ რომ მოგვიყვეთ თქვენი გამოცდილებიდან? ჩვენ ყოფილვართ ვიყავით მაგალითად სელიმ ხიმშიაშვილის სახლ-მუზეუმში, რომელიც ძალიან მოგვეწონა და ეს არის ხალთაში, ხო, თამას? კი, ის ხალთაში იმყოფება ეს მუზეუმი და ძალიან მოგვეწონა და ძალიან ბევრს რა უნახეთ იქ, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ მაგალითად ბათუმში, თბილისში, სხვადასხვა ეთნოგრაფიულ თუ ამ მხარეთმცოდნე ის მუზეუმებში გავიდეთ, მაგრამ ეს ვერ ხერხდება. მართალია, ის საქართველოს ისტორია უნდა ვიცოდეთ, ეს მასალები უნდა დავინახოთ, მაგრამ ამას ვერ ვახერხებ.
და მე მაქვს ესეთი კითხვა, ჩვენ გვაქვს ვიდეო მომზადებული, რუბრიკას ვიწყებთ დღეიდან, ჩვენ რაც ანუ ჰეშტეგი გვაქვს იარე მუზეუმში, ამდენად საინტერესო იქნება შენთვის, შენი თანატოლებისთვის, მსგავსი ტიპის შემეცნებითი ვიდეოების ნახვა, ბუნებრივია რომ ვერ ახერხებ და თუ იქნება მსგავსი ტიპის რესურსი თქვენთვის საინტერესო, ეს მაინტერესებს მე პირადად. ძალიან გაგვიხარდება და მისაღები იქნება თუ ვიდეო სახით შეიძლება გაგვიკეთებია მაგალითად სკოლაში ისტორიის გაკეთება, რომ ვიდეო სახით გავაკეთოთ, ვიდეო ვნახოთ, მართალია პირადად ვერ ვნახულობთ, მაგრამ ვიდეო რომ ვნახოთ და ვიდეო სახით დავნახოთ, უფრო კარგი არის და რაც უფრო კარგი გადაღებული ვიდეო იქნება, უფრო ხარისხიანი იქნება. ხო, ხარისხიანი ჩვენთვის უფრო კარგი და მისაღები. აი, თამაზ ამას ვცდილობთ ჩვენ ზუსტად რომ შევქნათ ისეთი ვიდეოები, რომელიც რაღაც ვიდეო გიდის ფუნქციაში ასრულებს და თქვენთვის იქნება ალბათ ძალიან საინტერესო და სასარგებლოც, იქ სადაც ვერ მიდიხართ, ჩვენ მოვალთ დროებით სანამ ვერ მიხვალთ მოკლედ და დაგემშვიდობები, ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი და გვითხარით თქვენი პრობლემების და სურვილების შესახებ. იმედი მაქვს რომ დირექციას ექნება სათანადო საშუალება რომ წაგიყვანოთ იმ მუზეუმებში სადაც გინდათ თქვენ ნახვა და მარი მე ვიტყოდ დასასრულს თამას, ხო გესმის ჩვენი კარგად? აი ხა ხო თქვი რომ ხარისხიანი და კარგი ვიდეოების მოოდინში ვართ, აი ხა ჩვენ პირდაპირ ეთერში გავა ვიდეო არქეოლოგიური მუზეუმის ბათუმის. მოკლედ გამოხმაურება შენზე იყოს, ჩვენს Facebook გვერდზე მოგეწონება რა არ მოგეწონება, რას ისურვებდი რომ ნახოს შემდეგ ვიდეოებში, მოკლედ გელოდებით ჩვენს Facebook გვერდზე. ასევე ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი, წარმატებებს გისურვებთ შენ და შენ თანატოლებს, რა თქმა უნდა. კარგად. მადლობა. თამას, მშვიდობებით და უნდა ვნახოთ ახლა ვიდეო, რომელიც ივანე ბაკურაძემ მოამზადა. პირველი მუზეუმი, სადაც მივედით ჩვენ და უფრო ახლოდან გვიდა რომ გაჩვენოთ, არის არქეოლოგიური მუზეუმი. რიგში არის ძალიან ბევრი მუზეუმი საინტერესოები. ვნახოთ ვიდეო და დავბრუნოთ უკვე სხვა სტუმართან ერთად. მოგწანდით თქვენი ყოფებით ბათუმის არქეოლოგიურ მუზეუმში. თავდაპირველად გეტყვით იმას, რომ ჩვენი მუზეუმი დაარსდა სულ რაღაც 25 წელია. ამ ხნის განმავლობაში ჩვენს ფონდებში დაცული არის სხვადასხვა ეპოქის არტეფაქტები, რომელთაგან უმეტესობა წარმოდგენილი არის ჩვენს ექსპოზიციო დარბაზში, რომელსაც ახლა წარმოგიდგენთ. რა თქმა უნდა, საინტერესო არის ის, რომ ჩვენი დარბაზში წარმოდგენილი პირველი ექსპონატი არის კაცობრიობის განვითარების უძველესი ეპოქის ამსახველი ნიმუშები. ეს გახლავთ ყველაზე ხანგრძლივი პერიოდი კაცობრიობის განვითარების ისტორიაში, კონკრეტულად ქვის ხანას უწოდებთ ჩვენ მას. არანაკლებ საინტერესო არის აი ამ ეპოქის მომდევნო ეპოქა, რომელიც ასევე წარმოდგენილი არის ჩვენს საექსპოზიციო დარბაზების კარადებში. განსაკუთრებით საინტერესო არის ნეოლითი, ქვის ხანის ბოლო ეტაპი. ჩვენ შეგვიძლია თვალი გავადევნოთ როგორც მეურნეობის სხვადასხვა დარგებს, კონკრეტულად კი თევზჭერას, ასევე იმ სიახლეებს, რომელიც ეპოქისათვის არის დამახასიათებელი, კონკრეტულად კი კერამიკის გაჩენას. შემდეგი ეპოქა წარმოდგენილი არის ენეოლით, ადრე ბრინჯაოს ეპოქით. და საინტერესო არის ზოგადად ლითონის გაჩენა, მელითონეობა ჩვენს მუზეუმში. თავმოყრილი არის არა მარტო შემთხვევითი აღმოჩენები, არამედ არქეოლოგიური ექსპედიციების შედეგად მოპოვებული არტეფაქტები, რომელიც კიდევ ერთხელ უსვამს ჩვენი მუზეუმის განსაკუთრებულობას და ღირებულებას ხას. საკმაოდ საინტერესოდ გვაქვს წარმოდგენილი კოლხური კულტურისათვის მახასიათებელი
არტეფაქტები კოლხური ცულების სახით, რომელსაც რამდენიმე კარადა უჭირავს. ასევე ძალიან საინტერესო არის წარმოდგენილი სამხრეთ-დასავლეთ საქართველოს ძველი კოლხური ცივილიზაციისთვის მახასიათებელი ხის დეტალები და ფრაგმენტები, ხის გუთანი მათ შორის. საინტერესო არის ასევე ურბანიზებული სამოსახლოს გაჩენა სამხრეთ-დასავლეთ საქართველოს ტერიტორიაზე. ჩვენ ამ მიმართულებით ვწალოთ ბათუმის ციხის დასახლებას და სწორედ აი ეს მასალები, არტეფაქტები არის წარმოდგენილი, რომელიც ბათუმის ციხეზე იქნა მოპოვებული, დერგების, ქოთნების, სასმისების, ბადის საძირავების და იმპორტის სახით. აი ხო, თქვენ ხედავთ ზარისებურ კრატერს, რომელიც ზევსის გამოსახულებით არის და ფიჭნარში არის მოპოვებული. ძველი წელთაღრიცხვის მე-5 საუკუნით თარიღდება. ფიჭნარული კერამიკა, ადგილობრივი კერამიკა, რომელიც გამოირჩევა თავისი ორიგინალობით და შავლაკიანი ცალკურა თასები და ფეხიანი ლეკითოსები, რომელიც ასევე კარგად ახასიათებს ანტიკური პერიოდის ვაზათ მხატვრობას და იმ ფორმებს, რომელიც აი ამ პერიოდისთვის არის დამახასიათებელი. განსაკუთრებით საინტერესოდ არის წარმოდგენილი ის მრავალფეროვნება, რომელიც ფიჭნარის ძველი წელთაღრიცხვის მე-5 საუკუნის კოლხური სამაროვნის ტერიტორიაზე არის მოპოვებული, როგორც ადგილობრივი კერამიკის, ასევე იმპორტის სახით. ცალკე შეიძლება ვისაუბროთ გლიპტიკურ მასალაზე, რომელიც ასევე სამარხეული კომპლექსებიდან მომდინარეობს ძირითადად და წარმოდგენილი არის სხვადასხვა ტიპის ბეჭდები. აქ ჩვენ შეგვიძლია თვალნაცრით ნახოთ გაცოცხლებული სურათი, თუ როგორი იყო სამარხი, რომელშიც ქალბატონი იყო დაკრძალული, რომელსაც უამრავი საინტერესო ნივთი ჰქონდა თან საიმქვეყნოდ გატანებული, როგორც არის თავის არეში სარკე, ხვიები, რომელიც მას თმას უმაგრებდა, ყელის არეში მძივები და საკმაოდ საინტერესო წარმოდგენილი ფერადი მინის ჭურჭელი, რომელიც საპარფიუმერიო სუნამოსათვის იყო განკუთვნილი. ჩვენ შეგვიძლია უძველეს მინაზეც შეგვექნას გარკვეული წარმოდგენა, როგორც ვიცით, როგორც დღეს ხედავთ ჩვენს მინას გამჭვირვალეს, აი ესეთი ფორმით ის არ არსებობდა უძველეს დროში, იყო ესეთი ფერადი და მრავალგვარად მოხატული. აი ამ კარადაში მაგალითად წარმოდგენილი არის მეურნეობის ის წამყვანი დარგი, რომელიც მნიშვნელოვანი იყო და წამყვანი იყო, ეს არის მეთევზეობა. აქ არის ტყვის ორფერდა ბადის საძირავები წარმოდგენილი, ანკესები, ტივტივა და განსაკუთრებული ლანგარი თებში, რომელსაც იხთია სვეძახით და მასზე შემწვარი თევზი ლაგდებოდა და შუა ცენტრისთვის განკუთვნილი ჩაღრმავება კი საწებლის ადგილს წარმოადგენდა. საინტერესო არის ეს მინიატურული დოქი მზისა და მთვარის გამოსახულებით, რომელიც გარკვეულ წარმოდგენას გვიქმნის იმდროინდელი ეპოქის სულიერ სამყაროზეც. ანუ ეს არის ელინისტურ პერიოდში ის შემთხვევა, როდესაც აი ასტრალური ღვთაებები არა მარტო ცალცალკე, უკვე წყვილადაც გვევლინება და ჩნდება, როგორც ჩანს, მზეც და მთვარეც იმდროინდელ საზოგადოებისათვის იყო თაყვანისცემის განსაკუთრებული საგანი. ასევე ძალიან საინტერესო არის პეტრაციხისძირში მოპოვებული არტეფაქტები, რომელიც მე-6 საუკუნით თარიღდება ახალი წელთაღრიცხვის. ეს გახლავთ მეომრის აღჭურვილობა, ეს ცულები, შუბის პირები, ეს ნამგლები, რომელიც მას ცხენის გამოყვებისათვის ჭირდებოდა, მუზარადი, რომელიც მეომარს ჰქონდა, აბჯრის ფირფიტები და ცეცხლში მოხვედრილი უკვე გუნდად ქცეული ჯაჭვის პერანგი. და ყველაზე გამორჩეული ალბათ არის ის, რომ აი მიკლეული იქნა მონეტების განძი, ირანული მონეტებისა, სასანური მონეტების განძი, რომელიც ხელფას წარმოადგენდა აი მეომრის.
აუცილებლად უნდა ვთქვათ იმის შესახებაც, რომ აი ეს არტეფაქტები ყველაფერი იოლი ასახმელი და გასაგები რო იყოს ვიზიტორებისათვის და განსაკუთრებით მოსწავლეებისათვის შექმნილი არის მათთვის სხვადასხვა საგანმანათლებლო პროგრამები, რომელიც აი ექსპოზიცია არის მორგებული, მისადაგებულია ეროვნულ სასწავლო გეგმას და კარგი საშუალება არის იმისათვის, რომ ბავშვმა სხვადასხვა ეპოქები ძალიან კარგად და უფრო მეტი თვალსაჩინოების გამოყენებით აღიქვას. იარე მუზეუმში ასე ქვია ახალ რუბრიკას შემოგვიყურეთ. კიდევ ერთ მუზეუმს შემოგთავაზებთ. ეხლა კი უნდა გადავდეთ ჩემს სტუმართან. მაგრამდე კი მოკლე შესავალს ვიტყვი რეგიონის ტურისტული პოტენციალის შესახებ კულტურული მიმართულებით გიდი მაიკო ფაღავა უნდა გვესაუბროს სტუდიაში. მას ყოველდღიური შეხება აქვს უცხო ვიზიტორებთან და უფრო მეც გვესაუბრება თუ როგორ აღიქვამს უცხო თვალი იმას, რასაც საქართველოს ტურისტული თვალსაზრისით თავაზობს ყველა სტუმარს. აი ჩვენი სტუმარია და პირდაპირ ეთერში შემოგვერთება. საღამშვიდობისა. მადლობა მაიკო, რომ მოხვედი. მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. მოკლედ ჩვენ ახლა ნახეთ ვიდეო, რომელიც იყო არქეოლოგიურ მუზეუმში. მოდი პირველი კითხვა ესეთი იყოს, არქეოლოგიურ მუზეუმში როცა მიყავს ტურისტები, ყველაზე მეტად რა მოწონთ, იმიტომ რომ ძალიან მრავალფეროვანი და მდიდარი მუზეუმი არის ჩემი აზრით. ნამდვილად გეთანხმებით, ესე იგი, ჩემი პირველი ესე ვთქვათ ტურისტული ჯგუფი, რომელიც არქეოლოგიურ მუზეუმში შევიყვანით, დაახლოებით 10 წლის წინ იყო. და მაშინ საკრუიზო გემები შემოდიოდნენ ბათუმში და საკმაოდ ესენი მრავალრიცხოვანი ჯგუფები ყავდა და ადგილობრივი გიდები ესე ვთქვათ ვერ აუდიოდნენ, ანუ თვით თავად რომ მომსახურებოდნენ ამ ჯგუფებს და ჩვენ გვიწევდა თავიდან დავიწყეთ მოკლედ ამ ინფორმაციის შესწავლა საკმაოდ სიღრმისეულად და ყველაზე მეტად ესე ვთქვათ ეფექტური არის ოქროს ფონდი, რომელიც არის განთავსებული პირველ სართულზე და ძალიან ეს ძალიან მიმზიდველია ტურისტებისთვის. რა თქმა უნდა, ისტორიული ფაქტების ამოდან იწყება, ზედა სართულზე არის ზეზვა და მზია, მეორე სხვადასხვა ეპოქა და ანუ მთელი ისტორია მოკლედ შეგვიძლია მთელი ისტორია შეგვიძლია გაეთნო ერთ შენობაში და აი როდესაც გამოვდიოდით ამ შენობიდან მე ვიყავი ესე ვთქვათ სავსე ემოციებით, რომ შევსიამაყით, რომ ესე ვთქვათ რაღაც ნუ დიდი დრო არ გქონდა, მოიცავდა ქალაქის ტურს და ხშირად არის მიბმული ხოლმე ქალაქის ტურს. აი გუნდა მეკითხა მუზეუმებს ანაწილი უჭირავს თქვენს ტურისტულ მარშრუტში. როგორ გითხრათ, სამწუხაროდ ბოლო პერიოდი დიდად არ არის მუზეუმები ესე ვთქვათ ჩართული ტურისტულ პროგრამებში, ესე ვთქვათ, ანუ ტურისტული კომპანიები, როდესაც წიდიან ტურებს, არ ვიცი რატომ, მაგრამ ამ ბოლო პერიოდში ნაკლები დაინტერესება უფრო ქალაქში არსებული მუზეუმების მიმართ. ესე რა აკლია მუზეუმებს თქვათ, რაც არ ხდის მათ ესე თქვათ მიმზიდველს, თუ აქ უფრო მეტად შეიძლება მენეჯმენტის საკითხი და შეთავაზების საკითხი იყოს ვიდრე რაღაც. იცი რა, მე როდესაც პირადად მე როდესაც გეგმავ ტურს, აი ჩემ და გეგმილ ქალაქის ტურში აუცილებლად არის მაგალითად მხარეთმცოდნეობის მუზეუმი, იმიტომ რომ ბევრი რაღაცას ერთად მოიცავს, ფლორა, ფაუნა, თქვათ ისტორია ცალკე არის და ანუ სიღრმისეულად არა, მაგრამ ქალაქის ტურთან ერთად ესე ვქვათ იდეალურად ერწყმის. თუ ეხა სეგმენტსაც გააჩნია, თუ ადამიანი ვთქვათ დაინტერესებულია კონკრეტულად არქეოლოგიით, შეგიძლია წაიყვანოთ არქეოლოგიის მუზეუმში და ანუ იმ სფეროთი მოიცავდეს, იმ სფეროთ შემოიფარგლები მხოლოდ, მაგრამ როდესაც ანუ დრო შეზღუდულია, მე მესმის ტურისტული კომპანიებისაც, იმიტომ რომ აქვთ მაგალითად ქალაქის ტური და იქ ქალაქის ტური გრძელდება რაღაც 2-3 საათი და ანუ მოკლე დროა რა, ან თქვათ თვითონ ტურისტია დროში შეზღუდული და მაგიტო, მაგრამ აი ფიქრობ, რომ გარეაქტივობების დაგეგმვა საჭირო თვითონ მენეჯმენტია, ანუ მუზეუმების მხრიდან, აი გიდებთან თანამშრომლობა, ჩვენც რო ინფორმირებულები ვიყოთ, მაგალითად შაშან ქონდათ, შაშან წინაც ქონდათ მუზეუმების დღე იყო 18 მაისი, თუ კარგად მახსოვს, ძალიან დიდი დაინტერესება, აი ღამის მუზეუმი რო იყო, უფასო დღეები იყო მუზეუმში, თქვენ ახსენეთ აი სკოლა, თან სხვათა შორის ამ ბოლო პერიოდში, ბოლო რამდენიმე წელია
ან ახალგაზრდების ჩართულობა მე ვარ გიდი ესეთი პროექტი აქვს მუზეუმებს და ბავშვები საკმაოდ აქტიურად არიან ჩართულები და ძალიან მიხარია. მაიკო, უნდა გკითხავთ, ალბათ აი საუბრობთ აღარ მუზეუმებს, რომლებიც 100%-იანად ფინანსდება სახელმწიფოსგან, რაღაც მათ მყარი ბიუჯეტი აქვთ. როცა ვადარებთ რაღაც აი სახელმწიფო ბიუჯეტზე მყოფ კულტურულ ორგანიზაციებს და კერძო სექტორს, მაგათეთ ქალაქგარეთ გესთაუზებს და სხვა ტურისტულ ატრაქციას, ხო? აი ამათი მარკეტინგები რო შევადაროთ, რომ ვინ უფრო აქტიურად მუშაობს იმისთვის, რომ უფრო მიმზიდველი გახდეს მისი ტურისტული პროდუქტი. ისინი ვინც კერძო სექტორია თუ ის ვინც რაღაცა ბიუჯეტის ფარგლებში? არ გავაკრიტიკოთ, არა, თუ გნებავთ, უბრალოდ მეკარტ რეალურად როგორ არის. ეს ნაცვლად შევად გესთაუსის ღვინის მარნე ბევრია, ხო? შევადარებთ მაგალითად ქემალ თურქმენიცის ეთნოგრაფიულ მუზეუმს, რომელიც არის აი არის ტურისტები რო ჩამოდიან თვითონ მეკითხებიან, რომ თურმე ანუ აჭარაში ყოფილა ესეთი ადგილი და ძალიან გთხოვთ ბორჯღალოზე მაქვს საუბარი, აი ბატონი ქემალი, როდესაც ქალაქში იყო, ანუ პატარა სივრცე ჰქონდა, მაშინაც აქტუალური იყო მისი მუზეუმი და დღეს აი იქ მისვლა ერთი სიამოვნება. ეს მარკეტინგის დამსახურება. მარკეტინგის დამსახურება დარწმუნებული, ამიტომ რომ ქალაქში არსებული მუზეუმებთან შედარებით ცოტა ძვირია ხა. იმ კუთხით ძალიან მიმზიდველია ჩვენი მუზეუმები, რომ ანუ ევროპის მუზეუმებთან შედარებით აი მინიმალური ფასიაც მართლა მიზერულია და ნუ ბატონი ქემალის მუზეუმებს ვთქვათ, ოდნავ ძვირია, მაგრამ დაინტერესება გაცილებით მაღალია, იმიტომ რომ იქ არის რაღაც თვითონ ეს ადამიანი, ესე ვთქვათ, ძალიან მთელი სულით და გულით ჩართული ამის საქმეში. ყოველთვის არის იქ. იქ რაღაც მუსიკალური გაფორმება, რაღაც ბევრი ნიუანსია, უფრო ავთენტურია მისი გარემო ჩემი აზრით. ანუ შესაძლებელია რომ აი ბიუჯეტს მივადექი ძალიან, მაგრამ შესაძლებელია თუ არა რომ უფრო საინტერესო იყოს ის მუზეუმები, რომელსაც არ აქვს სადარდებელი ფულის ადიშოვენ. შესაძლებელია, იმიტომ რომ იქ ვთქვათ, ანუ მეტი ტექნოლოგია რო იყოს ჩართული, ანუ აუდიო კუთხით, ხო? ანუ როდესაც ტურიზმ მე მიმყავს, ანუ მაგრამ ბევრი გიდი ვთქვათ, მელოდიაც რო იყოს. ხო, მელოდია, ანუ ბევრი ევროპულ მუზეუმში რო შედიხარ, ვთქვათ, შეიძლება რაღაც ისტორია არ გაქვს, მაგრამ იქ ცალკე ვიდეო გადის, ანუ მუსიკალური გაფორმება და უფრო შთამბეჭდავი, ანუ ამ მუზეუმის ხილვა ნახვა, ვიდრე ინტერაქცია მოწონს ძირითადად. გიდახე ინტერაქცია და გარდა მაგისა მე ვფიქრობ, აი მაგალითად წელს გონიოში ადრე მუზეუმი არ იყო და ანუ ამხელა დაინტერესება არ იყო სულ თავიდან საუბრობ ახლა, როდესაც ტურისტულ ობიექტად გადაიქცა, მაგრამ მას შემდეგ რაც მუზეუმი დაემატა, ანუ სხვადასხვა ატრაქციები იმართება გონიოს ციხეში, ანუ წარმოდგენებს საუბრობ, აი მაგალითად გარე ღონისძიებები შეიძლება დაგეგმოს, თუნდაც არქეოლოგიურ მუზეუმ, ან თქვათ მხარეთმცოდნეობის მუზეუმს საფხულზე ვლაპარაკობ, როდესაც სეზონი მაღალია, თქვათ გარე ღონისძიებების დაგეგმა, აი რაღაცა სამოსის ჩაცმის საშუალება, ანუ რაღაცა გმირების კულტურისას ფოტოს გადაღება შეიძლება, კონკრეტულ ღონისძიებებზე შეიძლება გამოხმაურება, თუნდაც 26 მაისი, თუნდაც გუშინ მაგალითად ქართული დროშის დღე იყო. ფეიფერზე შეიძლება. აი ხა პარალელად ჩვენ საუბრს ამიდის საიმიჯო ვიდეო როგორია ჩვენი რეგიონის, ხო? მე კითხო მაქვს შემდეგ 4 სეზონი, ხო? ამაზე აუცილებლად უნდა კითხო. თქვენ ყოველდღიური შეხება გაქვთ ტურისტებთან, რომლებიც ჩამოდიან საქართველოში? ჩვენ ვთქვათ 4 სეზონია, მაგრამ ბუნებრივი პირობებიდანაც გამომდინარე, ხოლმე ეს 4 სეზონი 4 სეზონად ვერ იშლება. შეიძლება ზამთრის აკულეს ეგ თოვლი არ მოვიდეს, ხო? აი ამ შემთხვევაში რა ალტერნატივებს თავაზობს, ვთქვათ, ამ შემთხვევაში ჩვენი რეგიონი სტუმრებს საინტერესოა თქვენ, ვთქვათ, რა ბარიერების წინაშე გიხდებათ, ვთქვათ, გადავახაროთაც პირობითად არის რაღაცა ტური, ვთქვათ, ვერ ჩაატარეთ, იმდენ რაღაცებმა ხელი შეგიშალოთ, ხო, მაგალითად. Ну, ცირითადად ეს ამინდის პრობლემა, ანუ რაც ხელი შემშველი ფაქტორი არის, ხშირად ამინდი და ეხა სხვათა შორის სანამ წამოვიდოდი, სხვა გიდების აზრით მაინტერესებდა, რა სიტყვოდენ ამასთან და კან რამდენად ხშირად დაყავთ. არიან რამდენიმე გიდმა თქვა, რომ ანუ ცირთად არ დადიან მუზეუმებში, არიან გიდები, რომლებიც ამბობენ, რომ ძალიან ნუ სეგმენტს გააჩნია. ცირთად მუზეუმებს მოიხსენება როგორც აი წვიმის თავშესაფრად, ესე ვთქვა, წვიმიან ამიჩი რო შეგიძლია ვთქვა დააკავო ტურისტ
კიდა, ანუ ძირთად ეგ არის რა, მუზეუმებს მივიჩნევთ რა და გარდა მაგისა და ამ დროს ალბათ ძალიან კაი შანსია რომ იქ ძალიან იქ რო ცოტა სხვანაირი გარემო იყოს ხო, აი და 1 საათი, ვთქვათ 41 საათის ნაცვლად ცოტა მეტი ხანი რო დაჰყო იქ. აი აუცილებლად კითხოთ შეჯამებამდე სანამილოც ძალიან ცოტა რო გვაქვს, მაგრამ უნდა კითხოთ გიდების კვალიფიკაციის შესახებ, ზოგადად გიდების პროცესის შესახებ, თქვით რომ ახალგაზრდების რაღაც ფორმით არიან ჩართული, ხო? გიდი არის ერთგვარად ჩვენი კულტურის, ჩვენი ღირებულების და ფასეულობის წარმდგენი, ხო? აი ამ კუთხით რა ვითარება გვაქვს ჩვენ ქვეყანაში, ამდენ კვალიფიციური გიდები ყავს და თუნდაც ბოლო პერიოდში არის, როდესაც აი მანქანის გაქირავებასთან დაკავშირებით, ეს ჩემებური მაგალითია, როდესაც მიყავთ, ხო? ძალიან ბევრ რაღაცას სწავლობენ თან ეს მძღოლები და თან უყვებიან და თუ არის ამ შემთხვევაში რაღაც საფრთხები, რომ რაღაცა ისტორია ინტერპრეტირებულად თან არასწორად გააცნო, რაღაცა საფრთხები თუ ანუ გიდების დამსახურება რამდენად არისო, რომ არ მიდიან მუზეუმებში, თუ მიდიან, ეგეც თუ არის გიდების დამსახურება? პირველ რიგში მუზეუმში წასვლა და ანუ ტურისტის წმისვლა, ანუ პირველ რიგში მუზეუმის ადმინისტრაციის ანუ პრეროგატივა უნდა იყოს მივა იქ ტურიზმი თუ არა. მე როგორც ანუ აჭარის გიდი, ანუ აჭარ გიდი, ადგილობრივი გიდი, ძალიან დიდი დაინტერესება მაქვს, რომ ტურისტი შევიდეს მუზეუმში. ეს ჩემი მხრიდან არის დაინტერესება, არავის არ დაუძახე და არო თქვამს, რომ აქ ტურისტი მოიყვანე, მე მუზეუმებზე საუბრობ. რა შეეხება გიდებს, აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი აკეთებს ბოლო წლებია, მართლა მინდა აღნიშნო, რომ აი ძალიან დიდ საქმეს აკეთებს, მაგ კუთხით, რომ წელიწადში რამოდენიმეჯერ ხდება გიდების გადამზადება და დაინტერესებული ეს იქნება 18 წლიდან, ანუ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია, თუნდაც თქვენ ახლა რო საუბრობთ იქ ტაქსის მსხოლია თუ ვიღაცა, შეუძლია მივიდეს და გაიაროს კონკრეტული ინტერესიდან გამომდინარე კურსი და იცოდეს. აი რა შეეხება ეს სამარშრუტო ტაქსის მსხოლები და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა არის ეს ძალიან დიდი საფრთხე და აქ უკვე ჩვენ ანუ გვაქვს პატარა ჯგუფი ანუ გიდების, რომლებიც ვცდილობთ რომ ამ პრობლემასთან დაკავშირებით რაღაც ნაბიჯები გადავდგათ, მაგრამ სამწუხაროდ ეს ჩვენს ძალებს აღემატება და ვერ ახერხებთ მაგას, იმიტომ რომ საინფორმაციო ბუკლეტები რაღაცები დარიგები შეიძლება. აი ეს ხოთ საინფორმაციო ბუკლეტები და ეს გარე ღონისძიებები მუზეუმებმა აუცილებლად მუზეუმის ადმინისტრაციამ უნდა გააკეთოს და ეს არის მარკეტინგის სამსახური. კი ბატონო, მოკლედ მუზეუმების მხრიდან მეტი კონტაქტი არის საჭირო გიდებთან. აი მაგათაც ერთ დავამატებ, მარიც შენ წახამ კითხეთ, თქვენ ამ კითხეთ, ანუ გესთაუსებთან. ყოველი სეზონის დასაწყისში ჩვენ გიდები მიწვეული ვართ რაიმე ახალი ტურისტული ობიექტი რო იხსნება. ან თუნდაც თქვათ შემდეგ წელს ახალი პროგრამა აქვს რომელიმე ტურისტული ობიექტს, ხო? ანუ ჩვენ მიგვიწვევენ, ანუ ძირითადად გიდები ვინც ვართ, გვაცნობენ პროგრამას, რა აქვთ, ინფორმაციის გაცვლა არის უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ ამიტომაც მე ვხტები, რომ მე ვფიქრობ, რომ ნაკლები კოლაბორაცია ჩვენსა და მუზეუმებში. კი ბატონო, მე მგონი თუ მუზეუმების წარმომადგენლები გვისმენენ, ახლა პრობლემა არის გასაგები, რატო არ მოდიან თქვენს მუზეუმში დამთვალიერებლები, გიდები არიან ძალიან მნიშვნელოვანი თავარი გოლი, გოლი წარმომადგენლები აი ამ ნაწილში, ამიტომ უნდა ითანამშრომლოთ გიდებთან. მოკლედ, მაიკო, მადლობა ძალიან დიდი, რომ მოხვედით ჩვენთან სტუდიაში. კიდევ გვექნება საშუალება, რომ სხვა თემებზე ვისაუბროთ, სხვა პრობლემებზე, რაც ტურიზმს ეხება. შევახსენოთ მაყურებელს, რომ მაია ფაღავა გიდი იყო ჩვენი გადაცემის ბოლო სტუმარი, ასეთი იყო დღევანდელი ჰეშტეგი. ეს ხო ბოლო ჰეშტეგიც. ძალიან დიდი მადლობა, რომ გვიყურებთ, გვადევნებთ თვალს. შეიძლება ჩვენს Facebook გვერდზეც შეხვიდეთ, ნახოთ გადაცემაში, თქო, გასული ვიდეო. რომელი მუზეუმი გსურთ, რომ გიხილოთ მომდენო? შეიძლება მოუწეროთ, რატომაც არა და შეგეძლიათ გითხრათ. მადლობა კიდევ ერთხელ, ჩვენთან ერთად იყავით, გემშვიდობებით. ხოლმე და ერთმანეთს ზუსტად 19:00-ზე შეხვდებით. 7 საათი #ის დრო. ნახვამდის.